მერია ტაქსების მორიგ რეფორმას აანონსებს. თბილისის ვიცემერი bm.ge-სთან აცხადებს, რომ რეფორმის მესამე ეტაპი მიმდინარე წლის ბოლოს განხორციელდება, რაც მოიცავს ტაქსის კომპანიებისა და მძღოლებისთვის მორიგი რეგულაციებს და რაც შეცვლის ის მგზავრებისთვის. ამ და სხვა სიახლეებით ანუკა ჯოხაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ანუკა, მოგესალმებით და გისმენთ ყურადღებით, რას მოიცავს ეს ახალი რეფორმა. Salome, თბილისში ტაქსების რეფორმა, გვახსოვს 2018 წლის 1 ოქტომბრიდან დაიწყო და მას შემდეგ ტაქსით მომსახურება ლიცენზიის გარეშე აკრძალული გახდა. 2019 წლის 1 ოქტომბრიდან კი რეფორმის შემდეგი ეტაპი დაიწყო და ტაქსის ფერში, ხო, ეს ეტაპი და მანათობლების მქონე ტაქსები მხოლოდ თეთრი ფერის გახდა. ახლა ჯერი უკვე რეფორმის მესამე ფაზაზეა, რომლის დაწყებასაც მერიაში წლის ბოლოს აანონსებენ. მიუხედავად იმისა, რომ წლის ბოლომდე სულ რაღაც ორი კვირა რჩება, დღესაც არ არის რეფორმასთან მიმართებით კონკრეტული დეტალი. ცნობილი. გარდა იმისა, რომ რეფორმის მესამე ტალღამ ტაქსების მომსახურების ხარისხი უნდა გააუმჯობესოს, როგორც თბილისის ვიცემერი ამბობს, ამ მიმართულებით სამუშაოები ჯერ კიდევ დასასრულებელია. მისი განმარტებით მორიგი ცვლილებები ტაქსების ბაზარზე ეკონომიკურ პირობებს კიდევ უფრო გააუმჯობესებს. ტაქსების რეფორმის მესამე ფაზა განხორციელდება მიმდინარე წელს, უფრო მიმდინარე წლის ბოლოს. ამასთან დაკავშირებით ჯერ დასასრულებელია, ჯერ კიდევ შიდა სამუშაოები, რაზეც ვმუშაობთ, პირადად მე ვარ ჩართული ამ მიმართულებით. შემდგომში ჩვენ გვექნება კომუნიკაცია თვითონ ამ სერვისის გამწევ კომპანიებთან და ადამიანებთან და ისე განვახორციელებთ მესამე ფაზას. თუ რა პირობებს შეიცავს, ამაზე დღეს არ ვისაუბრებ, ერთადერთი შემიძლია ვითხრათ, რომ მესამე ფაზა მიმართული იქნება მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაზე და ტაქსის ბაზარზე ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებაზე. ტრადიციულად დღესაც უნდა მოგიყვეთ დაანონსებულ, თუმცა დაპაუზებულ პროექტზე. ამ შემთხვევაში საუბარია თბილისში მიწისზედა მეტროს პროექტზე, რომელიც 2018 წელს კახაკალაძე მაშინდელ პრემიერ-მინისტრთან მამუკა ბახტაძესთან ერთად დაანონსა, ხოლო მისი ექსპლუატაციის შესვლის თარიღად მაშინ 2021 წელს ახლდებოდა. 2021 წელს მიიწურა, თუმცა ქალაქში მიწისზედა მეტროს მოწყობა არ დაწყებულა. დღეს თბილისის ვიცემერი ირაკლი ხმალაძე ამბობს, რომ პროექტის განხორციელება არ განიხილება, რადგან მისი თქმით პანდემიის გამო საზოგადოებრივი ტრანსპორტი გლობის მაჩვენებელი შემცირებულია. მიწისზედა მეტროს პროექტზე იმასაც ვიტყვი, რომ პირველ ეტაპზე 90 მილიონი ამერიკული დოლარის დახარჯვა იყო გეგმაში, ხოლო პროექტის ფარგლებში პირველ ეტაპზე 8 ახალი მეტროსადგური უნდა აშენებულიყო. საბოლოო ჯამში კი აღნიშნული პროექტით 200,000-ზე მეტ ადამიანს უნდა ესარგებლა. მეორე ეტაპიც იყო დაანონსებული, რომელიც რუსთავამდე სარკინიგზო გზის გაყვანას ითვალისწინებდა, თუმცა საბოლოო ჯამში, როგორც დღეს ჩვენთვის ცნობილია, ამ ეტაპზე პროექტის განხორციელება დაპაუზებულია. უფრო მეტ დეტალს აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით საქმის კურსის მაყურებელი უკვე ჩვენს შემაჯამებელ გამოშვებაში მოისმის. როგორც ყოველთვის ორშაბათობით ჩვენ ხშირად ვაშუქებთ ისეთ პროექტებს, რომელიც დაანონსდა და ან ვერ განხორციელდა. ანუკა ჯოხაძე საუბრობდა მორიგ პროექტზე. მადლობა ანუკა.